მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი ყოფები ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გარშლა ასეთ თემაზე. ბევრ საინტერესებს ეს სხვადასხვაგვარად. რას ფიქრობს თქვენთან შეხვედრაზე? აბა ნახოთ, რას ფიქრობს თქვენთან შეხვედრაზე? მისი ნაბიჯები, როდის გადმოდგავს ნაბიჯს, როდის რას ფიქრებს? ნარენატრებით, აბა ნახოთ ერთი რა პასუხები აქვს. Jane Austen-ის ტაროს ამასთან დაკავშირებით. Ვნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგცეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. Ესე იგი, რას ფიქრობს თქვენთან შეხვედრასთან დაკავშირებით? აბა ვნახოთ, რას ფიქრობს პირველი ვარიანტისთვის. Რას ფიქრობს? Და აქ ქვემოთ განავაგოთ უშოძენ ტაროსგან არგანები. რა ენერგიები აკავშირებს თქვენთან, ან პირიქით, თქვენ რა ენერგიები გაქვთ? მოკლედ, რა ენერგიები მოძრაობს თქვენს ურთიერთობაში? რა ენერგეტიკა ტრიალებს? აბა ვნახოთ, რა ენერგიები გაკავშირებთ თუ გაშორებთ? აბა ვნახოთ. Ესე იგი, რას ფიქრობს თქვენთან შეხვედრასთან დაკავშირებით? ჩაფიქრებული პიროვნება. ესე იგი, აქ არის ესეთი ინფორმაცია. აქ ჩანს ტუზის მონეტები. თითქოს რაღაც განახლება ჩანს, რაღაცა კარგი ურთიერთობა ჩანს, მაგრამ ხუთიანის ხმლებით ჩანს აქ ქალბატონის მხრიდან სავარაუდოდ. Ну, ეხლა თუ კაცს მამაკაცი მიყურებს, საუბრობ ამ მამაკაცის პარტნიორ ქალბატონზე. გესმით? აბა ნახოთ, ესე იგი, ეს ქალბატონი, ხო, ეს ქალბატონი რაღაც თითქოს გამარჯვებული ამ ურთიერთობაში, მაგრამ როგორია, იცით, როგორი ტიპია ეს ქალბატონი, რომ აი რაღაცნაირად თითქოს გული მოიფხანა, რაღაცნაირად ამ ურთიერთობით, აი რაღაცნაირად გაგამწარად წავიდა და არის გამარჯვებული. აი ეს ოთხიანის კვერთხები, ეს არის რაღაცა გამარჯვება. იცის მან ეს, რომ დროებითია ეს გამარჯვება. აბა ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს ეს მისი ფანდი, ასე ვთქვათ, ეს არის ფანდი ერთგვარი თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ გატარებული რაღაც ესეთი ფანდი, ხრიკი. აბა ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს თქვენთან მიმართებაში ეს ფანდი. ზედმეტი გამო ოსთის ამ პიროვნებას, ეს თამაში რაღაცა. აბა ვნახოთ ახლა რა ენერგიები ტრიალებს აქ. ოფ. ოფ. ოჰო ჰო ჰო. მე მგონი თქვენ ცხედავთ რა სიტუაციაც არის აქ. დაძაბულობა, დამუხტულობა, ძალიან ისეთი ნეგატიური ენერგიებით, აგრეთვე უკმაყოფილება, რომ ვერ აღწევს თავის ჩანაფიქრს, და ეს ერთგვარი სტრესია ორივესთვის. ორივე ის თავისებურად ნერვიულობს, თქვენ თქვენებურად ნერვიულობთ, გესმით? ის ვერ აღწევს თავის ფანდებს, ასე ვთქვა, თავის ხრიკებით ვერ იმარჯვებს ამ სიტუაციაში. ვერ იმარჯვებს. აბა ვნახოთ, ეხლა მე მაინტერესებს, რა იცით, რა მაინტერესებს შეხვედრის, საერთოდ შეხვედრის პერსპექტივა თუ არის? თუმცა აქ ჩანს ესეთი რაღაც დასასრული ჩანს, სიყვარულის დასასრული ჩანს, მაგრამ მოდით ვნახოთ ოდესმე შეხვედრის პერსპექტივა თუ ჩანს. აბა ვნახოთ.
Odesme siguarulis perspectiva tu chans. Akamovita dedoplis kvertxebi. Samsukharot tken am kalbatonis ai am mumkhiblolobis tu ai am siguarulis zegavlenis zegavlenidan gichirt gamosva. Aba modit vnakhot ekhla chven ak. Is ra ra energiebtan gvaqs chven sakme. Ai ak am urtiertobashi ra aris es ra energiebia. Შენელება თქვენი ცხოვრების შენელება ფაქტიურად ფაქტიურად ესე იგი ნახეთ ეს მოვლენა ძალიან მნიშვნელოვნად აფერხებს თქვენს ყოველდღიურ აი რაღაც აი ცხოვრებას თითქოს ვეღარ მუშაობთ თითქოს ვეღარ ცხოვრობთ თითქოს საჭმელიც აღარ გინდა თითქოს თავ საკუთარ თავზე ვეღარ ზრუნავთ რაღაცა თქვენი ცხოვრება ემსგავსება რაღაც აი ამ გალიაში მომწყდეულ რაღაცა მტრედს რომელსაც სურს კიდევ რაღაცა ის ბედნიერება რაც ჰქონდა აი ამ ურთიერთობაში ვნახოთ აბა როგორ აღწევთ თქვენ თავს ამ ყველაფერს როგორ აღწევთ ამას ყველაფერს თავს თქვენ ну ам ყველაფერს კი დააღწევთ თქვენ თავს და აგრძელებთ თქვენ ცხოვრებას და ყველაფერი მაგრამ რა არის იცით სწავლობთ კი აი ამ განსაცდელიდან გაძლევთ თქვენ რაღაცას უпросторо თქვენ უნდა მიიღოთ აი ამ რაღაცა განსაცდელიდან რაღაც აი სათქვენოთ რაღაცა რამაც უნდა მოახდინოს თქვენი სულიერი ზრდა აქ არ ჩანს რომ თქვენ იზრდებოდეთ სულიერად მენტალურად არ ჩანს მოდით აბა რა სწავლობთ თქვენ ამ განსაცდელიდან თქვენ ამ განსაცდელიდან სწავლობთ იმას რომ მარტო ესე იგი იდრგუნებით რაღაც ემოციურად დეპრესიული ხდებით დეპრესიული ხდებით და ნუ შეიძლება რა რა იცით რა რა მოხდეს როგორი გარდაქმნა მოხდეს თქვენში რომ აი ამ რაღაცა სტრესმა აი ამ სტრესმა, ამ სულიერმა სტრესმა რაღაცა დიდი გარდაქმნა მოახდინოს თქვენს მენტალურ მდგომარეობაში, სულიერ მდგომარეობაში. და ალბათ მოახდენთ ხელოვნურად თქვენს თქვენი თავის გამხიარულებას. რაღაცა გამოხვალთ, იცით, ხალხში გახვალთ, გაიხედავთ, გამოიხედავთ და თქვენთვის ეს იქნება რაღაც მისაღები, რაც მოხდა ეს სიტუაცია თქვენს ცხოვრებაში, ხო? მიიღებთ ამას, გესმით? მიიღებთ და გზას გაუხსნით სხვას, სხვას გაუხსნით გზას, რომ აი მობრძანდით ბედი, ასე ვთქვათ, ბედს გაუხსნით სხვას, კარებს გაუხსნით სხვა ქალბატონს. Ну, აქ შეიძლება ეს იყოს, ეს გაშლა იყოს ქალბატონისთვის, შეიძლება იყოს ეს მამაკაცისთვის, მაგრამ უფრო მე ვფიქრობ, რომ მამაკაცისთვის არის, იმიტომ რომ აქ ამოვიდა დასაწყისში აი ეს ქალბატონის რაღაცა ფანდები, ფანდი, რაღაც აი ესეთი აგრესიული, რაღაც თითქოს შურის მაძიებლური, რაღაც აი თითქოს რაღაცა გაგამწარაცავით, მაგრამ ეს ძალიან სერიოზული ის მოუვიდა. გადააჭარბა, ასე ვთქვათ, გადაამლაშა ამ თამაშს, რომანტიულ თამაშს, ასე ვთქვათ. თვითონაც დაზარალებული დარჩა და თქვენც დაგაზარალათ ემოციურად, რა თქმა უნდა. თქვენ გამოხვალთ მშვენივრად, კარგად, ჩანხართ აი აქ უკვე მხიარულად ჩანხართ, თითქოს რაღაცა სილაღესაც იგრძნობთ, დადგება დრო, ერთჩვენიერი დღეს გათენდება და იგრძნობთ, რომ თქვენ ხართ თავისუფალი. თავისუფალი. მოდით აბა ვნახოთ, რა მოქონდა ამ პიროვნებას თქვენთვის. რა მოქონდა? ეს იყო ჩვეულებრივი ბორკილები. ეს იყო ჩვეულებრივი ბორკილები თქვენი. გესმით? თქვენ ძალიან კარგად გამოანთავისუფლეთ თქვენი თავი ამ პიროვნებისაგან. მინდა გითხრათ, ჩემო კარგო და სადარდებელი არაფერი არ გაქვთ. ეს არის პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი. Ну, საუბრობთ ასე თემაზე. Рас ფიქრობს თქვენთან შეხვედრასთან დაკავშირებით? Рас ფიქრობს? ნაბიჯის გაგმოთქმას, შეხვედრას, დარეკვას, დამესიჯებას, მოკლედ რას ფიქრობს ეს ადამიანი? რო აღარ რეკავს, აღარ ფიქრობს, აღარ დგავს ნაბიჯებს,
წავიდა, არ წავიდა, თუ რა შვება. აბა ვნახოთ. თქვენი ცხოვრებიდან. Რას ფიქრობთ თქვენთან შეხვედრასთან დაკავშირებით? ვნახოთ, აბა, მეორე ვარიანტი. Აბა ვნახოთ, რას ფიქრობს. Da, ra energetica trialeps tkven surtiertobashi. Ras pikrobs, gadasarevi gardia. Gadasarevi. Uqvar khart. Bedis borbali, თქვენ დაგაკავშირებთ ისევ, ფიქრობს, ეს არის ჩვეულებრივი რომანტიკული ცელქობა, რომ დროებით გაგერიდათ, დროებით არის წასული, ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა ჩემო კარგო და მას უნდა რომ თქვენ მოგენატროთ. აბა ვნახოთ რა ენერგიები ტრიალებს აი აქ. Ra energiebi trialeps, ძალიან ძალიან კარგი energiebi trialeps da ცოტა აი აქ ჩანს რაღაც ისეთი ძალიან შენელებული რაღაც მთვლემარე მდგომარეობა თქვენი მხრიდან რაღაცას სწრაფად ვერ იაზრებთ თითქოს ალღო არ გაქვთ ან შეიძლება ბოლომდე კარგად არ იცნობთ ან არენდობით ამ პიროვნებას მისი გრძნობების არ გჯერათ რაღაც აი ესეთი სიტუაციაც არის აი ნახეთ თქვენი ინტუიცია, თქვენი ინტუიცია რას გარნახობთ? Მინდა გითხრათ, რომ შეცდომას უშვებთ თქვენ. Ამ პიროვნებას თქვენ მართლა გულით უყარხართ და სხვა მიმართულებით მიდიხართ. Თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ, საით მიდიხარ ადამიანო, მოი გამოიხედე აქეთ, გამოიხედე, შეხედე ამ ქალბატონს როგორ უყარხარ. Ნახე თავის გულს გიხსნის და ამ დროს თქვენ არა რაღაც და სულელურ ნაბიჯებს დგამთ. Აი ნახეთ, სულელურ ნაბიჯებს. Ერთი შეცდომა, მეორე შეცდომა. Და ბოლოს და ბოლოს დაფიქრდებით. Კი ბატონო, მაგრამ გვიანი არ იყოს ეს თქვენი დაფიქრება. Ბედის ბორბალი, კი ბატონო, აქაც ბედის ბორბალი ქალბატონთან ამოვიდა და თქვენთანაც ბედის ბორბალი ამოვიდა. Თქვენ ხართ ერთმანეთის ბედი, ჩემი აზრით, ჩემი მოსაზრებით. Ამ ტაროს ინფორმაციით თქვენ ერთმანეთის ბედი ხართ. Აი ესეთი ინფორმაცია იყო მეორე ვარიანტისთვის. Გინდათ კიდევ რამე ვთქვა? Ну, რა ვიცი რა, აი, მაგალითად, პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგამითარების და გაგრძელების. Აბა ვნახოთ. Კარგით, ვნახოთ, აბა. Ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ვნახოთ, აბა. Ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ну, სასწაული კარტები ამოდის. Სასწაული კარტები ამოდის ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე, ყველგან სხვადასხვა განსხვავებულ დასტაშიც კი რაღაც ესეთი არკანები ამოვიდა. Da, aba ra energiebi itrialeps am urtiertobashi. Momavalshi ra energiebi itrialeps am urtiertobashi. Ai nahet. Tavari arkani, bednieereba, bednieereba, ragatsa kulminatsia bednieerebis. Tkveni ertat qopna, mengoni ak ejvi ar aris, rom iknebit ertat. Ძალიან ისეთი კარგი არგანები ამოვიდა. Შეგიძლიათ დასკრინოთ ეს კარტები, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს თქვენთან თქვენს აი ამ ურთიერთობაში. Აი აქედან შემიძლია ამოვარჩიო. Აი ესენი. ეს არ გვინდა. Da ეს. Აი ნახეთ. ნახეთ რა პროგრამა შედგა. Ვისაც გენიშნათ ახლა ეს ინფორმაცია, გადაუღეთ ფოტო, შეინახეთ რომ ამ ინფორმაციამ, ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში.
Ai ceti iqo chemo gargebo or variantat da gaishalat kventvis ori ornairi dasta taros dasta erti Jane Austen-is taro da meore Osho-dzen taro da ase temaze visaubret. Ესე იგი, რას ფიქრობს თქვენთან შეხვედრაზე? Რას ფიქრობს თქვენთან შეხვედრაზე? Მისი ნაბიჯები, მისი ფიქრები, მისი გადაწყვეტილება, ესე იგი, რას გადაწყვეტს? Მეორე ვარიანტი იყო ფანტასტიკური, მინდა გითხრათ, მართლშეუდარებელი. Ასე რომ, შემოკარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. Ერთი ტაროს მიმართ, მეორე ტაროს მიმართ, ოშოძენ ტარო და ჯეინ ოსტინის ტარო, ორივე საუკეთესო ტაროები, გაგიშალეთ, შემოკარგებო და მოგაწოდეთ ინფორმაცია. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწყაპეთ მოწონებაზე. Ეს დალაიქება აუცილებელია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც. Იქ არის მითითებული ის აპლიკაციები, რომელშიც მოხდება ჩვენი აი ეს ვიდეო ჩართვა. Დათქმულ დროზე მე დაგირეკავთ ვიდეოს არით და ასეთნაირად მოხდება ჩვენი გასაუბრება. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და რა თქმა უნდა დიდ მადლობას გეუბნებით ყველას, ვინც მისმინეთ, ვინც მიყურეთ და ვინც იყავით ჩემთან ერთად. Გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის მფარველობას. Მომავალ შეხვედრამდე.